მცხეთა-მთიანეთის აქციაზე ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა ივანიშვილის თქმით. ხელისუფლების მხრიდან ბოლო პერიოდში მოსახლეობაზე გახშირებული, ზეწოლის და დაშინების მიუხედავად აქცია პირველ ივლისს ისევე კარგად ჩაივლის, როგორც თბილისში, ქუთაისზე და ოზურგეთში ჩატარდა. ერთადერთი რაც დარჩა ხელისუფლებას, რომ ზეწოლა განახორციელოს საკუთარ მოსახლეობაზე. თიელები მაგარი ხალხი არიან და ესე მარტივად ვერ შეშინდებიან. ნახავთ რამდენი მოვა და ვერაფერსაც ვერ იძლევს ერთი შეშარაკაცი და ვერაფერსაც ვერ შეაშინებს. რა თქმა უნდა, ახერხებენ ხშირად, გაგებით უნდა მოვეკიდოთ მათაც, ვინც კიდევ ვერ მოახერხა და ვერ გამოვიდა ამ შიშის აგონიიდან, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის არის მომართული და ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება.